გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ PUBG-ის ეპიზოდს. დიახ, დღეს ჩვენ გადავიღებთ PUBG-ის ეპიზოდს და თუ გინდათ რომ კიდე დავდო ახალი ვიდეოები, თქვენზე არის დამოკიდებული. თქვენ თუ დალაიქებთ, მე დავდებ ვიდეოებს. აუ, ამას უნდა გადაუფორმო, ეს არ მოვიდეს. ანუ და თუ გინდათ სტიმული უფრო მომეცეს და დავდო ვიდეოები, უნდა დალაიქოთ, დამაფოლოვოთ და აუცილებლად დავდეთ ვიდეოებს. უბრალოდ თქვენ რო ალაიქებთ, სტიმული მეკარგება რა და ვერ ვდებ ვიდეოებს. მეც მინდა წარმატებული ვიყო რა, აი რამეში მაინც მინდა წარმატებული რომ ვიყო და იუთუბერი მაინც გამოვალ. ჩემი სიტყვაა, რომ იუთუბერი მე გამოვალ. ესე თქვენი დახმარებით გამოვალ მე იუთუბერი. დამეხმარეთ, ხო, დავალაიქოთ ყველა ვიდეო, რასაც დავდებ. თუ მოგეწონებათ, თუ არა და აჰა, ასხოთ არ უყურთ მაშინ. მაგრამ ძალიან გთხოვთ, რომ დავალაიქოთ რა მეგობრებო. ძალიან გთხოვთ. 300 ფოლოვერზე რო ავალთ, მე ველოსიპედით გავაკეთებ პარკურს. ანუ გადავხდები. აი ისეთ ადგილიდან რომ ანუ ვერ განმოხტვა იქნებ ვერავინ. აი იმნაირ პირობა ვდებ. ხო. ჩემი პირობა დადებული. აუ ნაის სწორი. ხო. მარიტა ეს სულ იქნება ჩვენ ვიდეოებში ხალხო. ხმას არ იღებს ახლა ცოტა ჩვენ და მეც არა მაქვს თან ხმა ჩართული. ჩემი კლასელია მარიტა. ამენ და სულ ჩვენთან ერთად იქნება. თუ წინამდე ღარ იქნებით. იქნება სულ ჩვენთან. და გაგაცოთ რა მე. საჭაფუნდე მოიცა მოეწმანდა აუ საწალია ხ მოგდება მოიცა მე იქ არ მინდა ხომ ჭაფუნდე. უმეტეს წასვლა კიდე იქნება, მაგრამ არ ჯობია რა მაინც. აქ უფრო კაი ლუთია. იქ თან ეგრევე კაცები იქნება იმაშობიან. და არ მინდა მოკლევით. და გამომივიდეს. აუცილებლად დავდებ მე კიდე მეგობრებო ვიდეოებს. თუ დალაიქებთ და კაი კომენტარებს თუ დამწერთ. ჩემი შვილი მარიამი ყოველ პაბჯის თამაშის დროს. აუ, ჩემი კლასის უნდა ვეთამაშო ახლა ერთხელ. ამ მარიტას კი მოუგეთ 7-1, მერე გავიდა ნერვები მოეშალა. უი, უი, დამავიწყდა ახლა კინაღა. ვისაც უნდა რომი 1-1-ზე მოვიდეს. ყველას ვეთამაშები აუსწავლეთ. ობა, აი კაცი. კაცი როცა არის, ყურადღებით უნდა ვიყოთ. კინაღა, და კაცი ეძახ შენ და მომასუხა რა კინაღა. და სრულილებსაც შევასრულო კიდე PUBG-საც, რასაც მეტყვით. გავაკეთებ. შანსი არა აქვს რომ კაცი მოვიდეს და დავინოკო ეგრე. ამიტომ ისე უნდა ვნახავ ეს ხელი მოვიგოთ. ამიერიდან PUBG-ს და ქარბანგის აკაუნტებს გავათამაშებ და იცოდეთ. ანუ გავათამაშებ რა, ოღონდ ერთი პირობით ვათამაშებ. ახლა ერთ აკაუნტი იმიტომ ვათამაშებ, რომ ახალ დაწყებული მაქვს და ცოტა სტიმული მოგცეთ მეგობრებო თქვენც და იქნება თქვენც დამეხმაროთ. აუცილებლად ის რამე კაია რა ვიტყვი. აუ M4 მინდა ახლა და სულ ეს ხელი მოგებული მაქვს. ან პულემიოტი ან M4. უეჭველი რომელიღაცა უეჭველი მინდა. და ეს ხელი მთლიანად მოგებული მაქვს. მე იცი რა ბოდიში. გავიდეთ ნელა ჩუმა ფუ ქართველმა ქართველი მოკლა ბიჭო რა წესია. ქართველო ქართველს მოკლავ ხო? მერე ქართველი შენ აღარ უნდა გერქვას. და ნახე ხო ქართველმა მოკლა გაჩერჯო და არა არა უშავს PUBG არის PUBG-ში არავის არავინ არ ინდოქს. ეს მაგარი იყოს. ხო, დავდებ მე რა სულ ვიდეოს, მეც მაგარი ვარ. რა მაგრად ლაპარაკობ? ყველა მაგრად ლაპარაკობ. თქვენი ერთი ხელის დაჭერაც, აი ძალიან მაბედნიერებს. კაცი მარტა არის ყოფილი. ახლა გავიდეთ აქედან თან და სად წავიდეთ, თან ასე არა სად წავიდე. კაი წამოქინე გავეშურეთ. ხალხი ვაფშე აღარ გადია აქ. და დამავიწყდე ხალხო. ანუ მომისმინეთ. მე თუ აბალ 200 ფოლოვერზე მეგობართან ერთად, მარიტასთან ერთად გადმოხვდები ჩილეათიდან. რა ხეს ბა 14 ხეს. კაი, ეს ბაზარი არა. თუ ეს ხო. კიდე დავაიმოშ. ეს გადავტენეთ. ეს ხო დავსაყავი ხო? კაი, აქ ყველაფერი კარგად. დავიღალე, ანუ ფიზიკურად დავიღალე მეგობრებო. ახლა ახალსო ვიდეოებს მე მგონი უფრო კარგად მოემატება. თან ახლა წეხანდავდე ახალი ვიდეო და ვისაც არ გიყურებიათ ხო, გადადით და უყურით. იმას ვათამაშებ. რა ქვია? ქალბანგის ეკაუნტს. მაგარი ეკაუნტია. მე ნაიმნა მაგარ ეკაუნტს სადმე ვერ ნახავთ. აი ეს ბოტი ახლა. კაი, ხარ დაგევ მაგრამ არ გინდა. მაინც მოკლე. ვახ შენი, ვახ, გამიჭირა, ინტერნეტმა გამიჭირა. ვახ. ვახ შენი. ინტერნეტმა გამიჭირდა არა და. კიდე კაი მოკალი. ინტერნეტმა რაფერ გამიჭირდა ხალხო დაინახეთ. და რაფერ ამიხტა? კაი, ამენა ხალხო, PUBG-ს და ქარბანგის ეკაუნტებს გავათამაშებ. PUBG-საც ვერ შემოგთავაზებთ, მაგრამ ქარბანგისაც შემოგთავაზებთ. ანუ გაყიდვა ჩემთან არ არის, მარტო გათამაშებ. ეს დღეს ვარ ძალიან ზუსტად მართლა ფიზიკურად დავიღალე მეგობრებო. რა ხდება ვი? დამაკლე ეს. რა. ნახე, კაც მეგობრებო. ახლა ვინც გადაიხოს მაგალითიც დავაკომენტარებ მინდა მარტო. ვახ შენი. ანუ ასე ვინ მოკლავს ხალხს იმენავრად? აი ამნაირი ახლა ეს არაა დასალაიქებელი ხალხო? ვახ შენი, საიდან? მარიტა. ვახ შენი. აუ, რაფერ გიშველო? სადაა ნეტა? სადაა მარიტა თვითონ? მეიც. რა დროს სიკვდილი იყო გოგო? მოდივარ, მეც. სადაა მაგის? ვახ. სად არის? ვერ გავიგე. სად არის? ვახშ. სად არის? წევეთი არ მცალია. ჯობია აქ მივიდე. მე აბა უნდა გაცე ახლა იმას. დროს გავაცოცხლე ის მართლობას არის. ანუ ვიდეოებს დავდებ ძალიან ბევრს, მაგრამ თქვენ უნდა დამადებიოთ ბევრი ვიდეოები, იმიტომ რომ თქვენ აუ სად არის? ვახ, რა დროს არ მინდა ბრატ, იყოს, არ მინდა შენი გრუ. ვახ, მარი. აუ მარიტა რა. აუ. აი მეგობრებო, ასე დასვა ჩვენი ვიდეო. მოკლეს მეგობრებო. ამიტკენ მშვიდობებით. იმედია მოგეწონათ ჩვენი ვიდეო. აბა კარგად იყავით და ნახვამდის.